ნახოთ რას გავაკეთებთ. მოკლედ ეხლა მეგობრებო ნახეთ. ეს რო დავადე, ცოტა ხანში ეგრევე გათეთრდა. ეს რო გათეთრდება. მარილი? მარილი აიღეთ, მოაყარეთ. აა, ბევრი მარილი არ უნდა. აი ესე რა რაღაც. იმიტომ რომ მარილს მერე კიდე მოვაყარე და შავი პილპილი მოვაყარეთ, აი ესა. და ეგ თავის სიმწარეს მიცემს, ხო? არა. შავი პილპილი არა მარტო სიმწარეს მიცემს, დათო. ბატონო დათო. აბა. ვა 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 ვა. შავი პილპილი მიცემს არომატს. ესენი ერთმანეთში უნდა გადაერიოთ. ამას დიდი ხანი არ დასჭირდება, ხო? გამხმარი ვაშლი ვიპოვნეთ, დავჭერით და ღუმელში რო შევუკეთეთ, ვანო მოიტაკში ხშირად ხედე. რაღაცა მი გაატრიალა რა. ძალიან მაგრა. ამას წესი დიდი ხანი არ უნდა, ხო? ქათამს არა, ბევრი არ უნდა. მაგრამ ამას ეხლა თავისი ნიუანსები აქვს. ეს ყალია,